უნიკალური ქვეყანაა ამ ხრივ საქართველო, 30 წელიწადია სულ აქციებია. ვერ დაასახელებთ ქვეყანას მუდამ აქციები რო იყოს და მიტინგები. ეს არის რეკორდში უნდა შევიდეს რა. საქართველო პირველ ადგილზეა. რეკორდსმენია რაში? გამუდმებული მიტინგები, გამუდმებული აქციები. სულ ის არ არის რაც დავტოვე. დაიწყო ეს 89 წლიდან. იგივე არის, აცხადებ შიმშილობას, აქცია. მერე არასოდეს არ ყოფილა ესეთი რამე. დამთავრდა არჩევნები და დაწყნარებულად ხელის ჩამორთმევა და აბა გადააბარე. არა, გაყალბდა, გაყალბდა. ეხლა 4 ოქტომბერსაც გაყალბდა იქნება. აი ნახავთ თუ, იმიტომ რომ ისეთი აჟიოტაჟი არის, რომ ყველა დაარწმუნეს გარკვეული ჯგუფი, რომ ბიძინა მიდის, ჩემოდანს ალაგებს, ჩამოიშლება ეს სისტემა, ჯერ ერთი სისტემა არ არის საქართველოში, არის ხროვა, ხო, ბიძოკრატია და შიოკრატია ერთი რელიგიური, მე ესე იგი სეკულარულ იმაში კრატია ბიძოსია, იქით კლერიკალურში შიოკრატია, აქეთ ბიძოკრატია არის. ხო, კრატოსი იცით რაც არის ძალაუფლება და ბიძოც იცით ვინ არის. ხო, ეს არის შინაარსი და ტყუილი ხომ არ არის. აი ისეთი ილუზია შეთავაზეს, რომ დააჯერა, ბევრს მართლა ჯერა, იცით? ხო არის გულწრფელი ადამიანები, კაცო არის რა, უჯერებენ. ვსო, დამთავრდა 4 ოქტომბერს მთავრდება ქოცები. მიდიან, სად მიდიან კაცმა არ იცის, ბიძინაც გარბის და იწყება ახალი ცხოვრება. აი ახლა ამას რო შეიტან და 4 ოქტომბერი რომ მოვა და ისევ ქოცები იქნებიან, რა უნდა მოხდეს? გაყალბდა. გაყალბდას უნდა მოხდეს რა, აბა გამოდით გარეთ. მერე რამდენი გამოვა? რო გამოვლენ რაც გააკეთებენ? აი რა უნდა გააკეთონ ახლა? ესე რა სულელური, ისე ქართულ სივრცეში არის გავრცელებული ოქსიმორონით ლაპარაკი. აი წინააღმდეგი ოქსიმორონი არის ბერძნული სიტყვა არის ორი სიტყვის წინააღმდეგობრივი სიტყვის ერთად შეხამება, რაც არ შეიძლება. მაგალითად, მშვიდობიანად დავამხობთ. ეს არის ოქსიმორონი. მშვიდობიანად დამხობა როგორ შეიძლება? დამხობა არსებობს აგრესიული. აგრესია ამხობს რაღაცას. მშვიდობიანად როგორ უნდა დაამხო? აი ესეთი სიტყვები რატომ იხმარება? ან მშვიდობიანი რევოლუცია. ესეც არ მესმის რა არის. რევოლუციები ყოველთვის არის ძალადობაზე დაყრდნობილი. თუ ძალა არ აჩვენე, ისე ის არ გამოვა იქიდან. იმიტომ რომ ვინ თავის ნებით ვინ ტოვებს კაბინეტებს. თანამდებობას ვინ ტოვებს ხალხო თავისი ნებით. სკოლის დირექტორი არ დატოვებს თავის კაბინეტს თავისი ნებით, რა თქმა უნდა, ის აღარ მინდა დირექტორობა, უკვე დავიღალე, მადლობას მოგიხდით, მივდივარ პენსიაში. მე ისტორიას არ ახსოვს, რომ ესე თქვას დირექტორს. პირიქით ებღა-უჭება ყველა რა. და მშვიდობიანი რაღაცა დამხობა როგორ უნდა მოხდეს, პაატა ბურჭულაძე რო იძახის, რო დააჯერა ხალხი რო 4 ოქტომბერს უკვე და ვსო აღარ იქნება ფაფუ, ქოცები დასრულებულია 4 ოქტომბერს. საიდან არის ეგ? ეგ ხო ვრცელდება ტელევიზიებით, ინტერნეტით. ხო ვიღაცა დააჯერეს. ადრეც ხო დაგაჯერეს და ამ დაჯერების გამო იყო რომ გამოვიდა ხალხი და გაყალბდა პარლამენტის არჩევნები მე იარეს წინ და უკან იარეს, იარეს, იარეს და არაფერი. ეხლა წინ და უკან დადიან. და ისევ და ისევ მიედინება ხალხი. აი გავიდა ერთი თვე აგვისტოდან თითქმის გავა მალე. უვიზო მიმოცვლა შეჩერებულია? ტვინი რო წაიღეს. შეჩერებულია? აბა სად არის? იმიტომ რომ ერთია თქმა და მეორე ან სანქციები ვის აქვს დადებული? არ დაწანწალებენ უცხოეთში? აი ვინ დაასანქცირეს მაინტერესებს. რო დაგაჯერეს და ტაბლიაში რო გაყოფს თავს და კაცი უკვე ამიერში აღარ არის. ხო. ან კიდე კი არ დაფიქრდებიან ლაშა ბუღაძე და ქეთი დევდარიანს რო ალაპარაკებენ. კითხვა დასვი რა, თუ დემოკრატია არ არის, ამდენს როგორ ბედავ რო ლაპარაკობ? არ არის სიტყვის თავისუფლება საქართველოში? ერთი რამე იკრძალება საქართველოში, ისე რომ ეს ცენზურა, ცენზი ყველას აქვს და არ გინდა მითითება. ეს არის მართლმადიდებლობაზე არაფერი არ უნდა თქო. არა, გაჯანსაღება შეიძლება ისე თქვა ერთი ორი მღვდელი, მაგრამ მთლიანად რომ ეს რელიგია არის რუსული, ისე უნდა გითხრათ, რომ ეს რელიგია რუსული არის. რუსული პოლიტიკის სამსახურშია. რუსული პოლიტიკა რუსეთი ჩვენი მეზობელია, ტერიტორიის დაკარგვის საშიშროება აქვს რუსეთს, რომ ეს ტერიტორია იმას უფრო აწუხებს საქართველოში ტერიტორია არ დაიკარგოს, ეს 100%-იანი საქართველო დაკარგავს ტერიტორიას, რუსები რო არ აკონტროლებდეს, იმიტომ რომ ბეყეჩოა ქართველი და არა დებილია რა. დაკარგავს, სხვა შემოვა. და ტანკებით, იმეებით და ვინც შემოვა იმისია. მერე იმის დიქტატ უნდა იცხოვრო და რაღა შენ კარგავ რატომ მე რატო დავკარგო? შენ ვერ შეინარჩუნებ. ამიტომ დაასწრო ყველას და აგერ თბილისამდე ცოტა მოშორებით ტანკებით და რაკეტებით დგას. ხედავთ? რელიგია არის რუსული პოლიტიკის გამტარებელი საქართველოში. რა უნდა რუსულ პოლიტიკას საქართველოში? რა სურს? ხო, ქართველი ერი უკვე ყელში ამოვიდა რუსებს. ეს რაღაცა მოხიპიშე ერია, მოქოთქოთე. კიპიჩ, კიპიჩ, კიპი, ეს მოთუხთუხე ქართულად ხიპიში, კიპიში, კიპი, კიპიტი რა არის? დუღილი, ხო? ეს რუსული ჟარგონი არის. ხო, მოჩუხჩუხე, მოთუხთუხე და აი ადუღებული. კავკასიელები ხო ესე არიან, აი ჩეჩნებიც ესე იყო. ეს უკვე ყელში აქვს რუსებს ამოსული რა. 200 წელი რო იყო და ისინი პირში კი არ გეტყვიან. მე წავიკითხავ იმათ გულში რა ხდება და კი არ უბრაზდები. მე დავასწრებ რუსებს და მე ვიტყვი ქართველი რა ნაგავია, იმა რატო უნდა მითხრას, არც იტყვის. ხო და ჩვენ უნდა გამოვაფხიზლოთ, ამიტომ რუსებს არ უნდა აწყობდეს ჩვენაირი ხალხი რო აკრიტიკებდეს ქართველ ერს მინუსებს. იმას ეს არ უნდა აწყობდეს. არანაირად არ უნდა აწყობდეს ჩვენი მხილება ქართული ყოფისა, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ დაძლეულ იქნას ეს სისულელეები და ეს უკვე ჯანსაღი მშენებლობის საწინდარია. ამიტომ აი ეს რელიგია არის მოსაშორებელი. და ჯერჯერობით ხმას არავინ არ იღებთ. ამას რატომღაც უკავშირებთ მამაპაპებს. რა ჯანდაბად გინდათ მამაპაპები? აწმყო არის ცხოვრება. მამაპაპა ცხოვრობდა და აღარ არის. რა დაგვიტოვა იმან? რა გაქვთ მამაპაპის დანატოვება? ხანჯალიც აღარ არის, მამაპაპის არავის არ აქვს დატოვებული. აი რა დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა? მაინტერესებს აი რა. აი რა გვაქვს წინაპრების დატოვებული თბილისი შენობები რო არის, წინაპრების დატოვებული რომელი შენობაა ხელი დაადეთ. რასაც ხედავთ თბილისში, ყველაფერი არის მე-19 საუკუნე ცარიზმის რუსეთი და მე-20 საუკუნე კომუნისტების. რა არის გარდა სვანური კოშკებისა და სულელური ტაძრებისა, ბიზანტიური არქიტექტურით რო არის და არ მე-11 ესეც ხო იცით ვისთვის შენდებოდა. იქაც ბაგრატიონები იღლიაში ყავდათ ეს მღვდლები და ერთად გუგუნობდნენ და ხო გამოთოფა ამ რელიგიამ თვით ბაგრატიონების ტახტი, გამოაცალა თუ არა? დედაუტი რა. ხო და მოსახლეობა კიდე გადაარჩინა, გაამრავლა და ახლა კი ჯერი მოსახლეობაზეა. ხო და ეტყობა მოსახლეობას. მთავრობას პრობლემა არა, გულაობენ, იმას არ ეხება, აი დაბლა გადაყარა ყველა. და გაყრილი ხალხი სად გამრავლდება? საქართველოში? და აგე რამდენი ხალხი გარეთ მრავლდება, რამდენი ქართველია გამრავლებული, იცით გარეთ? და უკვე ინტეგრირებული იმ ქვეყანაში, სადაც წავიდა დედმამა. ასე ვკარგავთ ჩვენ მომავალს. და დაჯექით და იყავით ახლა მამაპაპის რელიგია მაქვთ იძახეთ ახლა. რა დაგიტოვათ ამ მამაპაპამ, დაადეთ რა ხელი. ამიტომ ნუ ტრაბახობთ რა, ჩვენი ტრადიციების დამცველია, ჩვენ ქართველობას გვართმევენ. რა, მარტო ქართველი ცხოვრობს საქართველოში? რატო ვაყენებთ შეურაცხყოფას სხვა ერის წარმომადგენლებს? რამდენი ხანია სომხები მანდ არიან და ძალიან ძლიერი ის არის ხო, ხელოსნები ისინი. აბა როგორ გინდათ? რა, უძველესი ერია ჩვენი. მერე ოსები. რატო აყენებთ წინა პლანზე ქართველს და ჩაგვრავთ ოსებს, ჩაგვრავთ სომხებს, დავცინით და ახლა აზერბაიჯანელები. აი დედას გვიტირებს ღმერთი გეუნებით. ნახავთ ვის წამოწევს. აგერ ინდუსებს შემოგვისევს. ზანგებიც აგერ უკვე ზანგი ქართულად ლაპარაკობს ეგერ უკვე ზანგიც ქალს ქალი ახლა ხო არ დარჩება ესე სულ ერთი არ არის ახლა მთავარია ებაზ და შავი იქნება თუ თეთრი რა მნიშვნელობა აქვს მაგას. მოვესწრებით მაგასაც რომ დაქორწინდებიან ზანგებზე თუ არ არის ერთი ორი დაქორწინებული იყო ერთი და მთელი ქოქოლა აყარეს. ხო. ინდუსი ხო აგერ რა ხო ხედავ მართლმადიდებელი გახდა და აფთიაქიც გახსნა და მღვდელმაც აკურთხა არ უნდა ხათრი. ხო და ესე ჩვენი პარაზიტები გვეყოფოდა და ახლა უცხოელი პარაზიტებიღაც მოვიდნენ. მე შენ გეტყვი მოვიდა ახლა ის ახალი ინოვაციით. მოვიდა ექიმბაში. ინდუელი ექიმბაშიღა გაყდათ თქვენ და მიხვდა რომ გამსვლელი წამლები არის და საიდან შემოაქვს ეგ პრეპარატები და რა ბალახებს ხარშავს არავინ არ ვიცით. რა ბრიყვი ერია ისე ქართველი რა. ხო და ეს კერპთაყვანისმცემლობაა, როცა ერთი ნაციის გაღმერთებას ეწევით. მან მარტო ქართველი ცხოვრობს და ეს არის სწორი ქართული მიწას რო იტყვით, მიწა ქართული არის? რა ტერმინები გვაქვს ბიჭო, გიждები რა. სხვამ რა დააშავა? ხო, ამიტომ არის გვარების გადაკეთება მათ და ეს გვარ გადაკეთებული ხალხი ყველაზე მეტად ეგენი ქართველობენ. ასე რომ ქართველობა არაფერი უპირატესობა არ არის ჩვენი. დაყოფა შეიძლება ეროვნულად. ადამი რომელი ეროვნებიდან იყო? ადამი რა ეროვნების იყო, არ გიფიქრიათ? ადამი და ევა რო გამრავლდნენ, ეგენი რა გვარი არის ეგენი? ადამიანშვილები იქნებოდნენ ყველა, ხო? ა? ევაძეები და ადამიანშვილები, ხო? მაგათი ის არ იყო ნაშიერის გამრავლება 2000 წლის მანძილზე, რომელიც ღმერთს დაშორდა და წარღვნას დაექვემდებარა რა. წარღვნამ გარეცხა. აი. მითხარით რა ეროვნების იყო ადამი? ჰა? რა წაიღეთ თქვენი ამ ქართველებმა ვგიჟდები და მაგიც მანდედან არ მოვდივართ სულ ყველა? და რატო ვაყენებთ ვაძლევთ უპირატესობას, ვინც აძლევს სომეხი თუ სომხობას აძლევს, ქართველი თუ ქართველობას, რა? ყველას კრიტიკა. რათ ხარ უპირატესი გერმანელი თუ ხარ? რას წარმოადგენ? რა ცოდვილი ბუნება არა გაქვს? ამიტომ ეროვნული ნიშნით ეს მიდგომა არაქრისტიანობა არის. ან ებრაელი თუ იბღინძება ებრაელობით ღმერთს მე მუთხრა, რა ებრაელი ვინ არის რო? ადამიანიდან არ მოვდივართ ყველა? და ღმერთმა რო დავალება მოგცა, ის გითხრა რომ შენ იმიტომ ახარ მაგარი რომ ებრაელი ხარ და მაგარი ხარ. აღთქმა ნებისმიერ იმასთან შეიძლებოდა ღმერთს დაეტო. ნებისმიერთან და ახლა ქრისტემ ნებისმიერთან დატო. ჩემთან თქვენთან აღთქმა დადებული აქვს. ყველასთან. ქრისტეს ახალი აღთქმა ნახე? ახალი აღთქმა აღარ არის ერთი ერის კუთვნილება. ერთთან არა აქვს დადებული ახალი აღთქმის თანახმად. კონტრაქტის გაფორმება რო ვთქვათ რა, უკვე ინდივიდუალურად ჩვენთან. იწამე იესო გადარჩივი. მორჩა და ასრულებს იქ. და სად არის აქ ეროვნების უპირატესობა, რიტუალების შესრულება? ახალ აღთქმაში არის რიტუალები? აგერ ახალი აღთქმის წიგნები ხო გვაქვს? რიტუალები მანდ არის? არ არის ხო რიტუალები? ან არის მანდ ერთი ადგილი ტაძარში უნდა ვირბინოთ? ყველგან არის ღმერთი, ხო? და არ არის ჩაკეტილი ერთ ადგილზე. შიოლაშვილს კი არა ყავს ღმერთი მან ღმერთს რამ უნდა არ გამაგიჟოთ. მან სატანა არის. და ამაზე ვიფიქროთ ხშირად და აღარ გვინდა რა დავძლიოთ ჩვენში ეს მამაპაპები და ეს ჩვენი წარსულები და ჩვენი აღმაშენებლები და რა აღმაშენებელი აწმყო ვერ გაგვიკვებიათ, რა იცი იქ რა ხდებოდა. ხო, რაღაცა როგორც ლუკა იძახდა, იგივე აზრისა ვარ კაცო, რანაირად 300,000 მოდის და 10,000-მა დაამარცხა ქართველმა ხმალი როგორ იქნია, მაშინ ხო ხმალი და ფილთაქვა თოფები იყო. ბიჭო, 100,000 კაცს როგორ უნდა გაუმკლავდეს 10,000, გამაგებინეთ ერთი რა. როგორ შეიძლება 20 მოთამაშე ფეხბურთში, თუნდაც 15 თამაშობდეს და შენ 11-ით მოუგო. ეგეთი რამე იშვიათია რა, ვარსკვლავები უნდა იყოს, იშვიათია. კი არა, ერთი ორი მოთამაშეს რო გააგდებენ, გუნდი აგებს.